Modesal me vitcemo megobrebot, aros arhis umrebot, aros arhis gamomzerebo. Chven mimqopebit aros arxse me datkven, da tkventis gaishleba. Tkventis gaishleba ai tselitsadis korbali. Aze temaze, rogor khedavt tkven, tsarsulshi, atsqolshi da momavalshi. Samqaros tanadgoma, rogori khondat tsarsulshi, ekhla rogori gaqt samqaros tanadgoma da momavalshi, rogori geknebat. Darșit videos bolunde, visez ga interesete sa gitri, vins arhat magopilit, kvenit arsulit, atfoti, da momalze amparept ime devs. Nahot ce mog argebot, aros ra informația cu kventis, rugor hedas arsul, radam tavda, ragada vidat arsulși, riti hart, ai asetkat ramok shordat, ramok shordat, tavidan, an ramok shordebat. Rom tkveni xnot shveba da rom tavisupali igos tkveni momavali ai am ragatsa tsarsulis problemebisagan. Rogor khedavs tkvens tsarsuls vnakhot. Ai aketken igos tsarsuli tkveni sami kartit tsarmodgenili tkveni tsarsuli. Atsqo shuashi. Da momavali. Ai ase. Vnakhot ab erti tkveni, tkveni tsarsuli rogor chans. Rogori iqo es tkveni tsarsuli, rastan iqo dakavshirebuli. Vnakhot. Vnakhot tkveni tsarsuli. Tkveni tsarsuli, ai tkviton, tkviton rogor tsaseti tkveni tsarsuli. Tkven shansi khondat rom tkven bednieri qopeliqavit am ai am procesebshi romelis tsarsulshi khondat. Aba vnakhot shevkhedot kidev rogor ganvitarda movlenebi. Tsarsultan dakavshirebit minda gitkhrat shemokargo rom qvelaperi kargat iqo titkos. Magram rogor qovltis bednierebis paralelurat tsalkhosha dinebebi გააქტიურდებიან ხოლმე, ასე ვთქვათ, დემონების სახით, ნეგატიური ადამიანების სახით, შურიანი ადამიანების სახით, აი ისეთი ხელისშემშლელი ფაქტორები ჩანს, ისეთი წყალქვეშა დინებები ჩანს. Მამაკაცი, რომელიც თქვენს გვერდით იყო, დიდი სიყვარული, ძალიან კარგი ჰარმონიული ურთიერთობა, ყველაფერი სამყაროდან თანადგომა, მაგრამ ხელისშეშლა. ხელისშეშლა გამოჩნდა. Am შემთხვევაში თქვენ ჩახართ უკვე ფიქრიანი, განერვეულებული, რაც ეხება ფორტუნას, რაც ეხება თქვენს ბედს. Ეს ეხება წარსულს. Წარსულთან დაკავშირებით თქვენი, ასე ვთქვათ, მამაკაცი იცვლის ხასიათს, მამაკაცი იცვლის თქვენთან, თქვენს მიმართ დამოკიდებულებას, რაღაცა რაღაცა მიზეზის გამო, აბა შევეკითხოთ მოდით, რა მიზეზით? Რა მიზეზით? Ხასიათის ცვლილებები. Თქვენ ვერ შეძელით, ვერც თქვენ, ვერც მან, რომ თქვენი აი ეს ურთიერთობის სიმყუდროვე შეგენარჩუნებინათ, ნახეთ, გამოჩნდა კითხვის ნიშნები და არამყარი სიტუაცია. Ყავარჯნებია შეყენებული აი თქვენს ოჯახს, ეგესმით და აი რაღაც აი ესეთი ოჯახია თუ ურთიერთობა. Ვისაც ოჯახია, ვისაც ოჯახი აქვს, უბრალოდ ოჯახი ქონდა, მასთან დაკავშირებდა, ვინც ურთიერთობაში იყო, იმასაც ეხება ეს. Მოკლედ, ურთიერთობებს ეხება ეს. Ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ ხელი შეგიშალათ რაღაცა სიტუაციამ, ვიღაცის ჩარევამ და ასე შემდეგ. Მოკლედ, მოშორნე ადამიანების ენერგიებმა, მათმა შურმა, მათმა ჩარევებმა ძალიან უარყოფითად იმოქმედეს თქვენს ბედნიერებაზე, რომ თქვენ წყალს გაყვა, აი ნახეთ წყალს გაყვა თქვენი აი ეს ბედნიერება, რომელიც ჰქონდათ კონკრეტულ პიროვნებასთან. Ეხლა ელოდებით თქვენ როდის დაბრუნდება ეს ყველაფერი, აქ ამოხვედით თქვენ, ელოდებით როდის დაბრუნდება ეს ყველაფერი.
Da, ისეთ რა არის თითქოს ისეთი სიტუაცია რომ კაცრიმ საჯული მოგიახლოვდათ ასე ვთქვათ რაღაცის გამო პასუხს გთხოვთ თქვენ რაღაცის გამო შეიძლება ეს იყოს კარმული შეიძლება ეს იყოს თქვენი შეცდომისთვის პასუხი უნდა აგოთ Nu, principiu, უკვე arsul și se tira mebi mohta, tkven schorubași, rom esuque aris, tkveni mhidan pasuhis geba. Asera modit, da, hurot, tkven arsuli, da, tkveni hleim opebit, atsposhi. Nahot rogor hedav, tkven atspos. Tkveni atsmoko, anu ehlandeli drogo, gurchans, nahot. Ehlandel droshi, tkven im opebit. Თქვენ ცხოვრებაში. Აჰა, ნახეთ. Ეხლანდელ დროში თქვენ გინდათ ურთიერთობაში ყოფნა, შეიძლება უკვე არის ეს პიროვნება. Სხვა პიროვნება. Აი, ნახეთ, შეყვარებულები გამოჩნდა. Ეს არის მე-6 არკანი. Სიყვარული. Თქვენ თითქოს უკავშირებთ ერთმანეთს ბედს და სამყაროსაც უნდა ეს თქვენი უკავშირი, ეს თქვენი ერთად ყოფნა. Მეხუთე, ხუთიანი თასები ამოვიდა. Თუმცა თქვენი ფარული ნერვიულობა ჩანს ამაზე, ამასთან დაკავშირებით. Და ეს არის გამოწვეული ზუსტად აი წარსულის რაღაცა კომპლექსებიდან, წარსულის მოვლენებიდან, რომ გეშინიათ რომ კიდევ ესეც ეს შემთხვევაც არ გაუშვათ ხელიდან, ესეც არ დაკარგოთ. Და ამიტომ აი ნერვიულობაც აქედან ჩანს. Მაგრამ ნუ გეშინიათ ეს პიროვნება გიდგათ გვერდით, შვიდიანის კვერთხები ჩანს. Თქვენ რაღაცა პრობლემის წინაშე დგებით, აი ამ ურთიერთობაში და მინდა გითხრათ რომ რაღაცა პრობლემა არის და თქვენ გადალახავთ ამ პრობლემას. Თქვენი გონივრულობით, თქვენი დიპლომატიით, სასწაულებრივად, მართალია არის ძნელი, არის რაღაცა ემოციური პრობლემები, მაგრამ თქვენ ამას გადალახავთ. Ბევრი წინააღმდეგობები. Პიროვნება ვიზიდაც თქვენ ფიქრობთ არ არის მარტო, პიროვნება ვიზიდაც ფიქრობთ მის ზურგს უკან არის ვიღაც, რომელიც უშლის ხელს, რომ თქვენთან იყოს. Მაგრამ თქვენი აი აქტივობით, თქვენი მონდომებით, ნახოთ აბა, როგორ ვხედავთ ამ პიროვნებას თქვენს გვერდით. Ეს ეხება თქვენს ბედს, კი ბატონო. Და ეს ეხება თქვენს ბედნიერებას. Თქვენს ბედნიერებას, ანუ აწყოში, აი ეხლანდელ დროში ჩანს რომ თქვენს ბედზე გაქვთ რაღაც აი ესეთი მონდომება, აქტივობა, ცდილობთ რაღაცას, ცდილობა გაქვთ რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. Ნახოთ ახლა მომავალი. Მომავალი მაინტერესებს ერთი მომავალი რა ხდება მომავალში. Სამყაროს როგორ ძალიან უყარხართ შემოკარგო. მე-17 არკანი ჩანს. Იმისათვის რომ თქვენი ჩანაფიქრი აისრულოთ, ამისათვის აუცილებელია აქტივობა. Აუცილებელია რომ თქვენ ამ ემოციებს და დარდს დაეხსნათ და უბრალოდ გადახვიდეთ. Აი რო თქვენ ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ეს ხო გახსოვთ. Ეს ჩემი სიტყვები არ არის. Ეს არის დიდი ჩარლი ჩაპლინის სიტყვები და საერთოდ ესეა. Ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხვალინდელი დღის რეჟისორები. Აი აქ როგორ უყვარხართ, ნახეთ, ამოხედით თქვენ როგორც სამყარო საყვარელი შვილი. თქვენ გეხმარებათ სამყარო. Გეხმარებათ ახლა როგორ გაძლევთ გონიერებას, გაძლევთ ჭკუას, გონებას, სიტუაციას და დანარჩენი უკვე თქვენზეა. Ჩანხართ აქ რომ გაქვთ შანსები, გაქვთ პერსპექტივა რომ თქვენ ბედნიერი იყოთ. Თავარია ამისათვის რომ შეწყვიტოთ ეს ემოციები, ეს დარდები და აი წარსულზე ფიქრი, აწყოზე ფიქრი, ის როგორი იყო, ეს როგორი იყო, იმან ხელი შემიშალა, ამან ხელი შემიშალა, არავინ ხელი არ შეგიშალოთ. Პრობლემა თუ არის, ისევ ჩვენში უნდა ვეცებოთ და არა სხვაში, ხო გესმით? Პრობლემა არის ჩვენში. Აბა ნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, თქვენი მოვლენები მომავალში.
Ac ce anhat rugurt, gvertrebis de dopali. Cata sa revia. Gvertrebis de dopali, da, sa-ți inarm de cos, kesis, asept cu cirveulis, morgiulebas, itrept. Ai nahet, zime hasiate biscați, romenesc cu engheuart. El cu arici irveuli. Cirveuli, adamienici, cirveuli, mama, cacis, morgiulebas, itrept, hels. Minda gitratrom, es aricneva advili. Magram aris perspectiva. Rom tkven gamogivat am sakmeshi gaimarjot uprosorat. Gaimarjot, imitoro ai ak chans tghis rka, zodiakos nishani, tghis rkas akhasiatebs ai roitqven mizan dasakhuloba, rasas daisakhavs imas aketebs. Aris energiuli. Bam nakhot ki batono, ai nakhet, shekhedet. Es adamiani tkvenshi dainakhavs, roitqven tavis gadamrchens. Tkven am pirovnebas gamoiqvant sinatleze. Es adamiani ari zalyan dagruzuli, zalyan mdzime khasiatebis da itsit radi mdzime khasiatebis roma ragatsa khteba mis gulshi, mis tvinshi. Ragats ar ari kmaqopili tskhovrebit. Es tkven akherxebt rom mas daanakhot tskhovreba rogorc lamazi, ai rogorc lamas ferebshi, aso vtkvat. Da sheliba itkozo tkven am pirovnebas gadaarchent. Ai daimaghsorot es sitqva. Sheliba გადაარჩინოთ თქვენი სპიროვნება და ამოიყვანოთ აი ამ მძიმე სიტუაციიდან, მაგრამ ამ მძიმე სიტუაციას თვითონ ქმნის თავისი ფიქრებით, ხო ხვდებით? თავისი ფიქრებით ქმნის ამ სიტუაციას. აი ნახეთ, აი აქ ჩანხართ თქვენ ორნი. ეს უკვე ძალიან კარგია. ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და ასე დავასრულოთ. Nahet, თქვენ ჩანხართ როგორც მაგი ამ ურთიერთობაში. Პიროვნება, რომელსაც შეუძლია სასწაულები, პიროვნება, რომელსაც შეუძლია მთების გადადგმა. Თქვენ იმდენად მნიშვნელოვან საქმეს კიდებთ ხელს, არ არის ადვილი ადამიანის გარდაქმნა, არ არის ადვილი ადამიანის სწორგზაზე დაყენება. Აი თქვენ იწყებთ აი ამას, რომ აი ეს პიროვნება, რომელიც აი ასეთი ხასიათებით არის წარმოდგენილი, რომ გარდაიქმნას და მივიღოთ აი ასეთი კაცი. Ხვდებით? Ამ ხელა რაღაცა ხდება. Თქვენ ეს შეგიძლიათ სიყვარულის ძალით. სიყვარულის ძალით ფაქტიურად ამ შემთხვევაში ჩანს როგორც მაგია, არა ჯადო, არამედ ბუნებრივი მაგია. Თქვენი ჩენ სიყვარულს, ადამიანურობას, დიპლომატიას, რადომაც არა თუ საჭიროა დიპლომატიაც. Უბრალოდ ეს ადამიანი უნდა გააღიმოთ, მოატრიალოთ სწორ ნათელ გზაზე და თქვენი შეგიძლიათ. Და ნახეთ, აქ მიყურებს კიდევაც, აი, მიყურებთ თქვენი, თქვენი ნამდვილი სახე, ეს არის მონეტების დედოფალი. Მონეტების დედოფალი, საკმაოდ ძლიერი, გონიერი ქალი, მათემატიკური აზროვნებით, ბიზნეს ვუმენი, ნუ რაღაც აი ასეთი. Და თქვენ შეგიძლიათ, რომ აი საკუთარი თავის გაიბედნიეროთ, და თქვენს გვერდით აი ეს პიროვნება დაიყენოთ. ორივე ერთად უკვე ძალიან კარგი წყვილი იქნებით. აი ასე. შედგა პროგრამა თქვენთვის და ისე იქნება ყველაფერი, როგორც თქვენ დასახავთ მიზნად ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. გვერდით დაიყენებთ პიროვნებას, როიტყვენ თქვენ გამოძერწავთ მის ხასიათს. Თქვენ შეგიძლიათ ეს. Აი ესე. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს თემოთ, ამდენათაც ეს ვიღაცაზე რეზონირდებოდა აუცილებლად, ისეთი ინფორმაცია იყო. დაი ასრულებული იყოს თქვენი ოცნება, თქვენი ეს ჩანაფიქრი. Და რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვება, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნაში გახსენებ შენს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ
და დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროტ თქვენს ამის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.